და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Spider-Man 3-ს. ძალიან მაგარი თამაშია და მივასწრე და გადავწყვიტე რომ ახლა ვთამაშებთ კონტენტი თუ მოგვიწირულებათ. და თუ გინდათ რომ შემდეგი ნაწილი გადავიღო, ეს ვიდეო უნდა უდეს 2 ლაიქს, მხოლოდ ორი და იქნება და ნახეთ. ხალხო, ეხლა ჩემი მედლია კომენტარები თუ გახსნილი მექნება ოდესმე, შეგიძლიათ დამიჭეროთ რომელიც კიდე მყავთ. დაპორტირდი სელფიში ონლაინ. ბიჭო, ხო და სულ ხშირად არის რეკლამები. ხო და ხალხო, შოფიდან რომელიც კი მივიღე მაგათ გაჩვენებთ ეხლა და მერე როცა გამოვა რეკლამა იქნება. ეს ის კაცი იყო რომ ვებრძოლებოდი და სულ ვკლავდი, ზოგებს გეცოდინებათ და აი ეს ავიღე შოფიდან და ეხლა დღეს მომცა ეს მაგარი სკინი და ეხლა როცა გამოვართო რეკლამა იქნება და დავაპაუზებ და ისე გამოვართო, არ მინდა ძმაო. და კიდევ როცა ხალხო, მე რამდენიმე ისეთი ვარ, მაგას ვერ ვხვდები მხოლოდ. ხალხო, მე ეხლა არ გიხსნათ აი ეს სკინები როგორ უნდა მოიპოვოთ ესეთი სკინები. გაიხალა უცებ მეზარება მიშლა, მაგრამ აი იმ ადგილას მიგიყვანთ და გაჩვენებთ და იმედია რეკლამა არ ამოვა. და და არ დამიწონებთ ვიდეოს, იმიტომ რომ სულ რეკლამებია ამაში. როცა ვიღაცას მოკლავ, ჟვანკაში რეკლამა! და შევეცდები რომ არ გამოვაჩინო. არ მინდა ეგ თქვენი სელფები რა. მე მიყვარს YouTube და მინდა რომ გამოვწერო ვიდეო. ვაიმე. ამ ამასაც რეკლამა უნდა. ამ თამაშში. ეს თამაში არა რეკლამების ყურება. უაზრობა. ხო, ხო, აქედან ავიღე ვენომი. და მერე ვიყიდი რა მაჩუქეს ეგ სკინები ეხა. აუ აუ ამით გავფრინდები ერთი თორე მეზარება სპაიდერმენობა. მოიცადე სად მაქვს? აი, ხო, ამაში უნდა მოხვიდეთ და ებრძოლოთ ვიღაცებს, რომ აი ეს სკინები მიიღოთ. მაგრამ აი ეს სკინი მე მაქვს. ეხლა ჩემი თქვენ შეიძლება არ გჯერათ, მაგრამ მტკიცებულება მაქვს. დაპორტირდი სელფიში რეკლამა. ონლაინ შენივე ნომრით. ის იმით ბოდიშით ხალხო, ნუ ჩემი ბრალია ეს რა უაზრობა რაუ. თან მინდა ცენზურა დავიცაო და თან ნერვები მეშლება. ვახ. შედი შენაც რა უფ. აუ ჩემი კაი. ოიმე ხალხო გული გამისკდა მეთქი ვიდეო გამეთიშა მეთქი. არ მინდა დამალები და აღარ მინდა ცენზურა. ვაიმე. აუ კიდე გაჭირდა მაგის. უაზრობა. მაგის ბებოს მოვეცემ. ცენზურის აუ სად იყო ეხლა მიდი და ეძები რა. აი ხალხო რეკლამა თუ ეხლა რეკლამა გამოვაჩინე და ჩემი ბრალია ყოველ რეკლამები რომ აქ. ვახ, ჩემი აი ამის მტკიცებულება უნდა გაჩვენოთ ეხლა. მაცადე, მაგრამ ერთი რეკლამა მაინც ამომივარდება, ვიცი. კაროჩე, როცა გამოხვალთ, მოცადე სად მაქვს? სკინებში შევიდეთ და აი ეს სკინი მაქვს. მაგრამ ეს სკინი უფრო მევასება. ეხლა რო გამოვართო რეკლამა იქნება და დავაპაუზებ ვიდეოს. აჰა, მტკიცებულებაც გაჩვენებთ რომ მაქვს ეგ სკინი. აი, უბრალოდ აი ამ სკინს ხალხო, ვინმე აი კომენტარები თუ მექნება გახსნით დამიწერეთ, აი ამ სკინის აღება მინდა. თუ ვერ აიღებ. ხალხო, ეხლა ეგეთი კი არ არის თავიდან აი ესეთი აი ამ ფოტოზე როგორიცაა. აი ვამოძრავებ და ამ ფოტოზე როგორიცაა თავიდან ეგეთი იყო და მე რა ასეთი გახდა რაც ხარ. გუგუ გაგარა. აი თუ ორ ლაიქზე ვა გამოვა შემდეგი ეპიზოდი, მაგრამ შევეცდები რომ რეკლამები არ გამოვაჩინო. ხალხო, აქ ეხლა მეგობრებო, მეორე ეპიზოდი. აქ შევეცდები რომ რეკლამები არ გამოვაჩინო. მეორე ეპიზოდში შევეცდები რომ უფრო არ გამოჩნდეს. წინა ვაფშე გამოვეიდო, ისევ შევედი რა ამ წეღან. რეკლამა არ იყო. და ხა აუ მეთქი რეკლამა და გავაფრინდი. როგორ უნდა შეხვიდეთ აი აქ ეხლა ხალხო უყურეთ? აქ კი არ ესე რომ დადგებით, ხო, ხედავთ, აი ამ გვერდით წერტილს ამას უნდა დააჭეროთ და всё. ახ, ჩემი კაი. ხმებიც ხომ არის კარგი ბაღნები და გამაგიჟეს მოკლედ. ამას მათ ხომ მშვენიერ დრო არ ჩიშ და ნახეთ ხალხო რა ძალები მაქვს. 18 პლიუსი. მოდი კაცო, მოდი. ლავაში არ ვინა? ხალხო და ყველაზე ბევრ დიმეჯს, აუ ბიჭ, ყველაზე მეტ დიმეჯს აი ეს აკეთებ, აი ეს. ყველა შენ და მოკვდებ ერთხელ ყველა აქ ერთი დარტყმით მოყვებ და სულ ერთი და იგივე მისიებზე რატომ დავდივარ? სხვა მისიებიც მინდა, ეგრე არ შეიძლება ძმა. აუ, ერთი და ამანა გამიტრა ბოდიშით. ახლა მე ხალხო მაპატიეთ, არ მინდოდა რომ ეთქვა, უბრალოდ თავი ვერ შევიკავე ემოციების და პლიუსი. როგორ მოვკლავ, პროსტა უნდა ავავსო ხო. ეხლა უყურეთ. აუ, დაკლებულები აქვთ, მაგრამ პიუ! იმას არ ქონდა დაკლებული. Very good. მაგარია, რეკლამები მაგარია. ახ, ცენზურას ვიცავ და ესენი პირიქით მეუბნებიან, რომ არ დაიცვავაო ვა. ეხლა კიდე რეკლამა იქნება, ხო ვიცი ჩემი ამბავი. და მე თვითონ დავაპაუზო ვიდეო. დაგვიმართლა, არა რეკლამა. ანუ თარცია არ მაქვს რა. რეკლამებს ვუყურებ 30 წამიანი მაინც არ იყოს. და თუ ინტერნეტს გავთიშავ, ვერ ითამაშებ, ინტერნეტი არ ითამაშია ძმაო და ეხლა რომ ამ ვიდეოს დავდებ და წავშლი მაგ თამაშს მაგას ვერ ხვდება, ხო? ნუ ბივი, კაი. მე მithქმა შეიძლება. რაც ისე ცენზურა შეიცავს. ბა რომ ბრძანებელო. ჩვენ ყინულისა ვარ. ხო, ჩვენ გვიყვარს თოვლი და ყველაფერს ვაკეთებთ. და მე ვარ შენი მცველი და თეთრი ისა ხარ. მე ვარ უფროსი ახლა. გამოდი აქედან. ხო, მე მისი შვილი ვარ და ყველას 18 პლიუსი, კაი წევა რა. შავი ქსელები გამიხდა, ცუდ მქონდა. არა, 2 1% გაშოვა. კაროჩე, ეხლა იქ რომ მივიდე, მერე ყველას მოვკლავ და რეკლამა. ვაიმე! კაროჩე, ხალხო, მოდი ამ რეკლამებს და შეიძლება არ ამოვარდეს. იამ სარაგინა. და ხალხო, აი აა დამავიწყდა. აი, ხო გამახსენდა ხალხო. ეს ვიდეო თუ გინდათ მეორე ნაწილი და მესამე და ვაფშე რომ არ დავამთავროთ და ნაწილები რომ არ ქონდეს და კი ნაღამ რეკლამას დავაკლიკე. ერთი ინტერნეტის გარე ინტერნეტიანი რომ არ იყოს, კაი იქნებოდა. არა, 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 არა. აა. მოკლედ ხალხო, დღეს ვერაფერი ვერ გავაკეთე ამ რეკლამების გამო. ვა. აუ, ამოთ ნერვებზე მაცადე აუ ეს უნდა დაუშვა და თავი ესე ქსელებში გაბამს. ნუ მე შემიძლია თუ არ შემიძლია. აი მე რა ისმოდა რა ხარ? აი მე კიდე. კაი 18 პლუსი. ვა ძმა, ქსელს ვერ ხვნიტო. Very good რეკლამა. ხალხო, ეხლა მე პოსტებზე დავდებ, რომ ეს სერია გამოვიდეს მეორე ნაწილი და თუ ბევრი თუ ეხლა ცოტა იქნება, არა და ბევრი იქნება კი. მაშინ ჯასტ უნდა გადავიღო და თუ ცოტა კი იქნება და ბევრი არა, მაშინ დავასრულებ, თორე. რაც ხა უნდა გავაკეთო ამ ეპიზოდში, ბიჭო, 9 წუთია, უკვე 10 წუთი გახდა. 361 წელს. და რა ვიცი, რა ვქნათ. ვენომის სამყაროს გაჩვენებთ, შეგნით როგორ შეხვიდეთ, როგორ გამოხვიდეთ. აუ! ხო, ამის შესაძლებლობები უყურეთ? კაპიტანის ძალები ჯერ არ მაქვს კიდევ და შემდეგ ეპიზოდში ვიყიდი. ამას ესე შეგიძლია და ასწრაფება ამით. ოპა. და ცოტა ახანით რომ აღლა გისროლოს და მერე დაბლა ჩაგიყვანს ის. სად იყო ეხლა ეგ? აჰა. აუ, გარეთ მუსიკა. დავშვებოთ არის თუ და გარაბეთ. აი ამან ღილაკს ხო ვარ? დამოვა რეკლამა. აუ, ვენომები ხო მაცადეთ? აბა მე ვინ ვარ ძმაო, მოდით აქა ბებოს. ეს აკეთებს ძალიან ბევრ დიმეჯს და ამათ ვერ მოკრავ ერთი დარტყმით ფუში შენი. აუ ეხლა რეკლამა იქნება? ჰოპ, ე გაითიშე, გაითიშე. ჩემ ზურღის დაცვა მათადე პიუ პაუ. ხო ეგ ძალიან არ გავიყენო მათადე. სხვა ძალებსაც დავტესტავ ეხლა. აჰა, ეს რა იყო? არა, ესეც იგივე იყო. ე ამა ვენომებსაც ვიკლავ. და ამ წითელს დაჭერ და გამოგიყვან და რეკლამა. ამოვარდება ვიცი. არა ამოვარდა გეხვეწები. არ ქნა, არ ქნა, ტო. კაი, ვიდეოში რაღაცა მაინც გავაკეთე. აი მე არაყს ვაყოლებ. წამო ძმა რესტორანში რომ მებრძვით. ხალხო ამ თამაში და კაი, კაროჩე პოსტს რამდენ გავაგრძელო თუ არა რეკლამა, რეკლამა. მე მე აქ რეკლამას არ მომიგდებს. მოდი ცოტა ძალებიც ვიყიდოთ და გაჩვენებთ ძალებს. თორე სხვა რა ვქნათ, აი თავიდან სკინი მევასებოდა და აი ეს კი ცოტა ისე იყო და ეს არ მევასებოდა ვაფშე. ეგ სკინი ძალიან მაგარია ხალხო და ეს მეგობარი, ესაა მაგარია და ესაც ხარ რეკლამიანი რომა, მაგრამ ყოველ წუთს რეკლამა შეიძლება ამიხსენით. სპაიდერმენი ყველა ძალა მაქვს ხალხო. ეხლა თუ გინდათ რომ შემდეგ გახლავთ ყველა ძალა უნდა გქონდეთ ნაყიდი. აუ, გამაკოტრა ძმა. რას, როგორ, რას აკეთებს ახლა ეგ ძალა? ნაის. აი ფულის აღება ეგ აუ ხალხო ეხლა ვიღაცა ჩვენიანი იქნება. აუ ჰალკი ხო მართლა? ნები ხო მოდი ძმა ვინმე მგითხრა. ოპა ტიტანების ბრძოლა. როგორც პიპის, როგორც სპიკერი. აა რეკლამა გაითიშე, გაითიშე. მე მომდენო ვიდეო დასასრულს მივახლებთ და იმედია მოგეცონა რომ ძალიან გამოწეს რაღაცა. პოსტები შეამოწმეთ, იმიტომ რომ იქ გავაგრძელო თუ არა ეს მეორე ნაწილი. და აბა გემშვიდობებით ნახვამდის.